ჩვენი დღევანდელი თემა ეხება გუდაურში მომხდარ მკვლელობას. მოგეხსენებათ გარდაცვლილი ახალგაზრდა ადამიანი, აქვე მინდა გამოვხატოთ ჩემი მწუხარება და ნამდვილად დიდი ტრაგედია ქვეყნისთვის, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვლება, ასევე კიდევ ერთი ადამიანი არის მძიმედ დაჭრილი და დიდი იმედი მაქვს, რომ ის გადარჩება და კიდევ ახალი ტრაგედია არ დაემატება ამ ყველაფერს. თუმცა მე მიმაჩნია, რომ როგორც იურისტს ყველა ქმედებას უნდა მიეცეს სწორი სამართლებრივი შეფასება და ის ბრალდება, რაც აყენებული აქვს ბრალდებულს, არის სამართლებრივად არასწორი და სამართლებრივად გაუმართლებელი. ბრალდების ხარის პოზიცია და ბრალდების ხარის ვერსია მოცემულ საქმეზე აბსოლუტურად ეწინააღმდეგება იმ ჭეშმარიტებას და იმ რეალობას, რასაც სინამდვილეში ადგილი ჰქონდა. ბრალდებულს ბრალად აქვს წარდგენილი ორი მუხლი. სისხლის სამართლის კოდექსის 101 მუხლი, რაც გულისხმობს განზრახ მკვლელობას და 119 მუხლი, უпростоრად 1919 მუხლი, რაც გულისხმობს ორი ან მეტი პირის განზრახ მკვლელობის მცდელობას. მიმაჩნია, რომ საქმეში არსებული მტკიცებულებები ნამდვილად არ ადასტურებენ, რომ ბრალდებულმა ჩაიდინა რომელიმე ზემოთ აღნიშნული დანაშაული, ასევე ჩვენ ყველამ ნახეთ ერთად ვიდეო კამერის ჩანაწერები, ჩვენ ყველამ ვუყურეთ ერთად თუ რა ხდებოდა იქ და ჩვენ ყველას შეგვექნა რწმენა იმისა, რომ რეალურად ბრალდებული თავს იცავდა. ჩვენ ხედავდით თუ როგორ ხორციელდებოდა თავდასხმა ბრალდებულის მიმართ, თუ როგორი დაზიანებები მიაყენეს მას, როგორც ცდილობდა ბრალდებული გაცლოდა ამ ადამიანებს, თუმცა ისინი მისდევდნენ მას და კვლავ აყენებდნენ მას სხვადასხვა სახის დაზიანებებს, ჩვენ დავინახეთ, რომ დაახლოებით 5 პირი ერთდროულად თავს ესხმოდა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს. რა თქმა უნდა, აღნიშნული ასევე დადასტურებულია სხვადასხვა სამედიცინო დოკუმენტაციით, თქვენ ასევე კარგად ნახეთ ფოტოები, სადაც ჩანს თუ როგორი დაზიანებები აქვს მას მიყენებული, მას აქვს მიყენებული დაზიანებები ფეხის არეში, ხელის არეში, თავის არეში, მას პრაქტიკულად საერთოდ შეცვლილი აქვს სახე დაზიანებებისგან და შეიძლება ადამიანი, რომელიც მას იცნობს ზოგადად, საერთოდ ვერც კი იცნობს იმ ფოტოებში, იმდენად არის ეს ადამიანის შეცვლილი, მას აქვს ასევე ტვინის შერყევა და მას ძალიან უჭირს დღემდე, წარმოიდგინეთ, რომ გადმოცეს ფაქტები და ისაუბროს დეტალებზე. მას დღემდე ძალიან უჭირს მოძრაობა, სიარული და ის იმყოფება სამკურნალო დაწესებულებაში. აქედან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ დაცვის მხარე წარმატებით შეძლებთ იმის დადასტურებას, რომ ეს ადამიანი სინამდვილეში თავს იცავდა და მას არავის მკვლელობის სურვილი განზრახვა არ ქონია. შესაბამისად, 19-109 და 101 მუხლები საერთოდ უადგილოა ამ შემთხვევაში და არ შეესაბამება მომხდარს. შესაბამისად, რა მტკიცებულებები თუ არგუმენტები თუ რა არის თქვენი ძირითადი რაც ხელში გიჭირავთ, რომ შეიცვალოს, ანუ რა შეიცვალოს? მოგეხსენებათ, როდესაც ჩემთან მოვიდნენ და მთხოვეს, რომ ამ საქმეზე ჩავთვლილიყავი, მე რა თქმა უნდა მაშინვე არ დავთანხმდი. დაახლოებით ავიღე გარკვეული დრო 5-10 საათის განმავლობაში მე ფიქრობდი. ამ დროის განმავლობაში მე მოვიპოვე სხვადასხვა სახის ინფორმაციები. პირველ რიგში მე გავესაუბრე დაკავებულს, მე მას მაშინვე შევხვდი, როგორც კი ის ჩამოიყვანეს მცხეთაში, მართალია მას უჭირდა საუბარი, თუმცა მან გარკვეულ კითხვებზე გამცა პასუხი და მან მითხრა ის, რასაც სინამდვილეში ჰქონდა ადგილი. მან მითხრა, როგორ ხორციელდებოდა მისი ცემა, როგორ იცავდა ის თავს, როგორ გაეცალა მათ, შემდეგ როგორ მივიდა მანქანასთან, რომ იარაღი აიღო და წაიღო სახლში მოგეხსენებათ და ამას ჩვენ აუცილებლად დავამტკიცებთ და მე ვფიქრობ, რომ სადაც არ უნდა იყოს, იქ სადაც მას მანქანა ყავდა გაჩერებული, იქვე არის მისი საცხოვრებელი სახლი. ანუ მანქანა მას საცხოვრებელ სახლთან ახლოს ყავდა გაჩერებული. ის არის ყოფილი სამხედრო და მას უნდა აეტანა იარაღი სახლში, იარაღი უნდა აეტანა სახლში და წარმოიდგინეთ, ეს ადამიანები იქაც კი მივიდნენ, რომ გაეგზელებინათ მისი ცემა. ამ დროს ის ახორციელებს გამაფრთხილებელ გასროლას ქვემოთ და ის დასტურდება ასევე სხვადასხვა ექსპედიციის დასკვნებით და ამის შემდეგ ხორციელდება მისი მიმართ თავდასხმა და ამის შემდეგ ხდება უკვე დანარჩენი გასროლების განხორციელება. აღნიშნული, რა თქმა უნდა, მე მოვისმინე მისგან და შემდეგ უკვე, როდესაც მე ვნახე
ვიდეო კამერის ჩანაწერები და სხვა მტკიცებულებები, მე დავწუნდი იმაში, რომ ეს ადამიანი არ ტყუოდა, ეს ადამიანი ამბობდა სრულ სიმართლეს და სიმართლე გითხრათ, მე ძალიან გახარებული ვარ იმაში, რომ ამ ადამიანმა ძალიან გულწრფელად მომიყვა მომხდარი და მისი მონახული შესაბამისობაში მოვიდა თუნდაც იმ ვიდეო კამერის ჩანაწერებთან და იმ სხვა მტკიცებულებებთან, რომლებიც უნდა ჩაითვალოს როგორც უტყუარი მტკიცებულება. ჩემი მოთხოვნა, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, ჩემი მოთხოვნა არის ის, რომ სასამართლოს მიმართ მოთხოვნა არის ის, რომ სასამართლომ არ უნდა გაიზიაროს ბრალდების პოზიცია, რომ თითქოს ჩემს დასაცავ პირს ჰქონდა შურისძიების მოტივი და თითქოს შურისძიების მოტივით განახორციელა გასროლები და უნდოდა თითქოს ამ ადამიანების ამოხოცვა. მაშინ ისმის კითხვა, თუ მას ამ ადამიანების დახოცვა უნდოდა მოგეხსენებათ, ის არის პროფესიონალი სამხედრო, ის არის აგვისტოს ომის გმირი. ის მსახურობდა ერაყში და ავღანეთში და ის ყოველთვის იცავდა საქართველოს ქართული სახელმწიფოს ინტერესებს. თუ მას სურდა მათი ამოხოცვა, მაშინ როდესაც მანქანა გადმოიტანა იარაღი და მიდიოდა სახლში. ეს ადამიანები კი მას შემოხვდნენ. თუ უკვე მას იმ დროისათვის სურდა მათი დახოცვა, მაშინ რა უშვიდა ხელს განახორციელებინა გასროლები და რატო ახორციელებს პირველ გასროლას, საკონტროლო გასროლას თუნდაც ფეხთან ახლოს და ჩვენ ვიცით, რომ თითიავს, როგორც ვიცით, დაზიანებული ერთ-ერთ პიროვნებას. ანუ თუ ერთ ადამიანს სხვა პიროვნების მოკლა სურს, მაშინ ის საკონტროლო გასვლას კი არ ახორციელებს, ის გამართულებელ გასვლას კი არ ახორციელებს, მაშინ ის აკეთებს ყველაფერს, რათა თავისი განზრახვა მოიყვანოს სისულეში. მით უმეტეს რო აქ საუბარია პროფესიონალ სამხედროზე, რომელიც ძალიან კარგად ფლობს იარაღს და მერწმუნედ ის ამას აუცილებლად შეძლებდა. სწორედ ამიტომ გულდასაწყვეტია, როდესაც ვხედავ, რომ ის რაც აშკარაა ყველასთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი იურისტისთვის, პროკურატურისთვის რატომღაც არ არის აშკარა და პროკურატურა სამწუხაროდ სულ სხვა პოზიციას აღიღებს, სულ სხვა ვერსიას აღიღებს. ბოდიში მოგეხსენებათ, რომ თუ თქვენ შეხედავთ ვიდეო კამერის ჩანაწერებს და მე მგონი უკვე ნანახი გაქვთ. თქვენ დაინახავთ იმას, რომ ამ ადამიანს აყენებენ უმძიმეს დაზიანებებს. მათ შორის ერთ-ერთ პიროვნებას რაღაც საგანი უჭირავს ხელში და გამეტებით პირდაპირ თავის არეში უთხოვს მას. წარმოიდგინეთ, ეს ადამიანი ეცლება მათ, მიდის მანქანისკენ, იარაღი აიღოს და წაიღოს სახლში, იმიტომ რომ დაუშვებელია იარაღის მანქანაში დატოვება და როდესაც იღებს იარაღს, ამ დროს წარმოიდგინეთ, ეს ადამიანები მიდიან მასთან. ანუ ის კი არ მიდის ამ ადამიანებისკენ, ეს ადამიანები მიდიან მასთან, რომ გააგზავნონ კიდე მის მიმართ თავდასხმა. ეს ყველაფერი ხდება არა ამ ადამიანების საცხოვრებელ სახლთან, არამედ ბრალდებული საცხოვრებელ სახლთან. და როდესაც შენ ხედავ, რომ ხორციელდება შენ მიმართ თავდასხმა, ან როდესაც შენ ხედავ, რომ არსებობს რეალური საფრთხე იმისა, რომ სხვა დაზიანებები მოგაყენოს, შენ გააქვს კანონით უფლება, რომ დაიცვა თავი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე უსამძიმრებ გარდაცვლის ოჯახს, თუმცა ყველა ქმედება უნდა შეფასდეს სწორად სამართლებრივად და ამ შემთხვევაში 100 მერვე და 19-119 მუხლები ნამდვილად არ არის აღნიშნული ქმედების სწორი შეფასება. თქვენი პოზიცია არის, რომ არის დამნაშავე, თუმცა არა განზრახულობაში, არამედ თავის დაცვაში? ამ ეტაპზე რაც მე სასახად შემიძლია განაცხადო ჩვენს პოზიციასთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ გამოძიება გრძელდება, არის ის, რომ იარაღი მას ნამდვილად ჰქონდა, იარაღი მას ჰქონდა კანონიერად და გავრცელდა რაღაც ინფორმაციები, უბრალოდ ერთი-ორმა ადამიანმა გააკეთა კომენტარი, თითქოს მაშინ რატო ჰქონდა მას იარაღი, თუ მკვლელი არ არის, ეს არის აბსოლუტურად მახინჯი ლოგიკა, მინდა გითხრათ, ვინაიდან დასტურდება უტყუარად, რომ იარაღი მას ჰქონდა კანონიერად, ბრალდების ხარისხი არ გვეტავება აღნიშნულს, რომ თითქოს ის უკანონოდ ატარებდა იარაღს. და რაც შეეხება თვითონ კვალიფიკაციას, მას არ ქონია მკვლელობის განზრახვა და მას არ ქონია მკვლელობის განზრახვა, რაც შეეხება გასროლის უფლებას. კიდევ ერთხელ გიმეორებთ და მე მგონი ყველა ნორმალურმა ადამიანმა ვიცით და ყველა საშუალო განათლების მქონე ადამიანმა, რომ როდესაც შენს მიმართ ხორციელდება თავდასხმა, შენ კანონი გაძლევს უფლებას, დაიცვა თავი, დაიცვა საკუთარი სიცოცხლე და დაიცვა საკუთარი ჯანმრთელობა. კანონი გაძლევს უფლებას, დაიცვა თავი. კანონი მოგახსენებთ. თავი, როდესაც შენ ხედავ, კი ბატონო, როდესაც მოგეხსენებათ, მე შემიძლია თუ რა თქმა უნდა, დაინტერესებული ბრძანდებით ამ საკითხით,
მე შემიძლია მოგცეთ თქვენ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებები, ასევე შემიძლია მოგცეთ სხვადასხვა ევროპული ქვეყნების გადაწყვეტილებები, სადაც ადამიანის მიმართ ხორციელდებოდა თავდასხმა და მან გასული დაიცვა თავი. ბოდიში, ეს უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებები სხვა მაგალითები არ არის. ეს არის გადაწყვეტილებები, რომელიც ამ პრაქტიკას ამკვიდრებს და პრეცედენტებს ქმნის. სხვა ადამიანების მიმართ რომ არ არის. თუ თქვენ ხედავთ, რომ თქვენ შეიძლება მოგკლან ამ თავდასხმის შედეგად, რომელსაც სხვა ადამიანები ახორციელებენ და თქვენ კანონიერად ატარებთ იარაღს, თქვენ გაქვთ უფლება დაიცვათ თავი. დიახ. ეს მე მგონი, აქამდე იცოდით და მე მგონი ეს ყველა ნორმალურმა ადამიანმა იცის. ბოდიში ერთი წამი თუ შეიძლება, მაშინ მე გისვამთ, მაშინ მე დაგისვამთ კითხვას, ანუ თქვენ უნდა მოვაკვლევინოთ სხვა ადამიანს თავი? ეს უფრო სწორია? მე მოვკლა სხვა ადამიანი. თქვენ თავის შეგიძლიათ დაიცვათ. ეს არის, ჩახედეთ სისხლის სამართლის კოდექსს. მე შემიძლია გამოგიგზავნოთ სისხლის სამართლის კოდექსი, რომელსაც ჩახედავთ და გაარკვევთ აღნიშნულს. არავინ სხვა პირი ბრალდებული არ არის, საერთოდ ბრალდებულად არავინ არ არის ცნობილი. არავის მოგახსენებთ, ჩვენთვის თავარი არის, რომ პროკურორმა სხვათა შორის გააჟღერა, რომ ჩვენ ვაპირებთ რომ სხვა პირებიც მივცეთ პასუხისგებაშიო და ჩვენ აუცილებლად ვაპირებთ რომ გამოძიება წარმართოთ სხვა მიმართულებითაც და ჩვენ ველოდებით უბრალოდ პროკურატურა რას იზამს რაც შეეხება იმას სხვა პირების მხრიდან დანაშაული ჩადენას კიდევ ერთხელ ვიმეორებთ აქ ჩვენ ძირითადად ორიენტირებულები ვართ თავად ბრალდებულზე რომელსაც არასორი მუხლი აქვს ახენებული ეს არის უაღრესად წესიერი ღირსეული ადამიანი რომელიც არასდროს ყოფილა ნასამართლები რომელიც არ გამოირჩევა აგრესიით და მერწმუნეთ რომ კადრებში ძალიან კარგად ჩანს თუ როგორ უბრალოდ ანუ ცემითაც კი არ პასუხობს და აგრესიით არ პასუხობს, უბრალოდ ცდილობს რომ გაეცალოს მათ. სხვების მიმართ გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით უკვე პროკურორმა გააკეთა განცხადება, რომ ჩვენ უკვე რა თქმა უნდა ვაგროვებთ კიცებულებებს იმისათვის, რათა უკვე სხვების მიმართაც, რა თქმა უნდა, სხვების მიმართ დავიწყოთ უკვე გარკვეული ქმედებების განხორციელება, თუმცა კიდევ ერთხელ გიმეორებთ, აქ ჩვენთვის თავარი არის, რომ ბრალდებული, რომლის ინტერესებსაც მე ვიცავ, მის მიმართ, მისი ქმედება შეფასდეს სამართლებრივად სწორად. ვიდეო ჩანაწერები ახსენებთ თქვენ, რომელიც როგორც ჩანს ნახეთ, ხომ? თქვენ როგორ შეაფასებთ იკვეთება იქ სხვა პირების ბრალდებულობას? ვიდეო ჩანაწერში მე კი არა მთელმა საქართველომ დაინახა, თუ როგორ გამეტებით ცემდნენ ერთ ადამიანს და ამას საკეთებდა რამდენიმე პიროვნება ერთდროულად და ყველამ კარგად მოგეხსენებათ რომ ადამიანის სხეულის დაზიანება არის სისხლის სამართლის დანაშაული. ასევე მე მგონი, აქამდე მეგონა ყოველ შემთხვევაში რომ ყველამ კარგად იცოდით რომ ადამიანს ასევე აქვს თავდაცვის უფლება. ეს არის ჩვეულებრივი ლოგიკა და ეს არის უბრალოდ სისხლის სამართლის კოდექსში პირდაპირ გაწერილი რომ ადამიანს აქვს ეს უფლება, ასევე ეს უფლება არა მარტო სისხლის სამართლის კოდექსში არ არის გაწერილი ასევე საერთაშორისო პრაქტიკაც ასეთია მე დაგითხრათ, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები. პრეისტორიაზე მინდა გითხოთ, ანუ რაღაც ნაწილი ამბობდა, რომ აქამდეც იყო, მათ შორის დაპირისპირება, ანუ ბულგარელები ჩამოიყვანა, მე ფრანგებიო და უკვე ამას მოყვა. თქვენ ხო იცით დიახ, მე ის რაც მოვისმინე აღნიშნულთან დაკავშირებით და ეს უნდა დადასტურდეს შესაბამისი მტკიცებულებები და ჩვენ ამ კუთხით რა თქმა უნდა მუშაობთ, წინასწარ რა თქმა უნდა ბევრ დეტალთან დაკავშირებით საუბარს არ ვაპირებთ, თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია, კონფლიქტი საიდან დაიწყო, რომ უცხოელ ტურისტებთან ჰქონდათ გარკვეულ პირებს გარკვეული კონფლიქტი და მოხდა მათი ცემა და მერაბ კობიაშვილმა დაიცვა ამ უცხოელების ინტერესები და ასე ვთქვათ გამოესარჩნა მათ. სწორედ აღნიშნულის მოყვა უკვე ის რაც მოხდა და ეს იყო ამ კონფლიქტის გაგრძელება რეალურად. როგორც შემთხვევით ცნობილია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ მიყვარს დავსაბუთებელი ეჭვებისა და ვარაუდების საფუძველზე საუბარი, ჩვენს პოზიციას აუცილებლად დავამტკიცებთ შესაბამისი მტკიცებულებებით. მოგეხსენებათ, ვინაიდან გამოძიება საწყის ეტაპზეა, ჯერ კიდევ ჩვენ არ გვსურს გარკვეულ გარემოებებზე კარტები გავხსნათ, ვინაიდან არ გვსურს ხელი შეუშალოთ გამოძიებას. არის გადაკვალიფიცირებას რაც შეეხება მხოლოდ განზრახ-მკვლელობის ნაწილში ითხოვთ თუ აი რომ დაგვიკონკრეტოთ რა ჩვენ ვითხოვთ რომ სასამართლომ არ გაიზიაროს ბრალდების ხალის პოზიცია როგორც განზრახ-მკვლელობის ნაწილში, ასევე
მკვლელობის ცდელობის ნაწილში მოგეხსენებათ მას ორი მუხლი აქვს. მუხლი წავიდეს დიახ, მოგეხსენებათ მას ორი მუხლი აქვს სახენებული, ერთი არის განზრახ მკვლელობა, მეორე არის მკვლელობის ცდელობა ორი ან მეტი პირის მიმართ. რაც შეეხება იმას, თუ კონკრეტულად ჩვენ რა მიმართულებით წავართ არსებითი განხილვის კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ამაზე ჩვენ ადრევე საუბარი, მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ. ერთი რამ შემიძლია გითხრათ კატეგორიულად. ის მუხლები, რომელიც აყენებული აქვს, საერთოდ არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება და ეწინააღმდეგება სასამართლოების მიერ დადგენილ პრაქტიკას. შესაბამისად, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ნორმალური მოსამართლე, რომელსაც აქვს უბრალოდ თავმოყარეობა, რომელიც იცნობს კანონმდებლობას და აქვს ელემენტარული დამოუკიდებლობა, ამ პოზიციას, პროკურატურის ამ პოზიციას ნამდვილად არ გაიზიარებს.